Unboxing-ი. დღეს ჩვენ დავანბოქსინგებთ. ერთს ვიყიდე ბავშვებთან და ვნახეთ. პირველი ისეთი პენალი. შიგნით არწივია, როგორც ჩავალაგე. კიდე არის ესეთი ნაკლეკები ამაში. ვაიმე, რამდენი ძელაა შეკუთული. აი ამ ფრებისა, აი ამ ფრების, აი კიდე არის ძალიან ბევრი. იმ ფრების არის, რაც გაჩვენეთ. ეხლა შევფუთებ და დაგევლ. შემდეგ არის ესეთი ძალიან საყვარელი ჩამოსაკიდი ნაძვის ხეზე. ვიცი რომ ნაძვის ხე აღარ მიდგას უკვე და მაინც ვიყიდე ძალიან საყვარელი ყუთი. ძალიან საყვარელი აი. ესე. ძალიან კაი სუნი აქვს. შემდეგი არის ესეთი დუხი, ეხლა დავისხამ. ძალიან კარგი სუნი მოდის. შემდეგი არის ესეთი თვით ხელნაკეთი Squid Game-ის გასარტყმელი და ვიდეოს ბოლოში განახებთ. თუ მოვასწარი. შემდეგი არის ესეთი ნაკლეკები, ერთი გადმოვარდა. აი. აი ესეთი ნაკლეკებია, თეთრზე გაჩვენებთ ეხლა. არის. შემდეგი არის პასტა. რა თქმა უნდა. ესეთი ვარდისფერი შემდეგი. აი ესეთი. ესეთი ძალიან საყვარელი, ჯერ არაფერი არ დამიხადავს. არაფერი არ დამიხადავს. შემდეგი ფერადი კალმები, აი ეს გამოტოვება. ექვსი ცალი არის და ეხლა განახებთ აი ამების თამაშს. ეხლა გავაცარილებ ადგილს, იმიტომ რომ მეყლილი და განახებთ. ცადოთ. ლაიქეთ, გამოიჭირეთ. ხო და თუ გინდათ ლედი დიანა ჯგუფში გამატებთ, მომწერეთ კომენტარებში. თუ გინდა რომ მოგიჭირეთ ლედი დიანას ჯგუფში, დაალაიქეთ, გამოიჭერეთ არხი, დაწერეთ კომენტარებში რა გაწერიათ და ასევე დაგამატეთ. შეიძლება პირადშიც მოხვდე. დაალაიქეთ.